დაასახელე სამი რამ, რასაც შენს შეყვარებულს მოფერებით ეძახი. კუკუნუ კუკუნა ცუცუნა ტუტუნა. შენ დაასახელე სამი რამ, რასაც მოფერებით გეძახიან. იუნიკორნი, ელენიკო, ბურბუშელა. დაასახელე სამი რამ, რასაც სარკის წინ აკეთებ. თმას ვივარცხნი, წვერს ვიპარსავ, თმას ვიხვევ. თმას ვიხვევ. დაასახელე სამი რამ, რასაც გაღვიძებისთანავე აკეთებ. ვაიმე, კვილებს ვიხეხავ, ვბანაობ, ტიკტოკს ვსქროლავ. სამი მიზეზი, რის გამოც არ პასუხობ ტელეფონს. არ ვიცი, პროსტა, რო გადაღება. მოგეწურა ხუთი წამი. არ ვიცი, პროსტა გადაღება. გამოეცი სამი უცნაური ხმა. ვი. არ იყო ესენი უცნაური ხმები. რატო არ იყო? არ იყო ესენი უცნაური ხმები, ვაპროტესტებდი. მოკლედ ესენი სანამ იჯღუბებენ მეგობრებო, გეტყვით რომ გამოიწეროთ ეს არხი აუცილებლად და ასევე უყუროთ ჩვენს გადაცემას კავეა პლუსზე უფასოდ. მხოლოდ და მხოლოდ რეგისტრაცია არის საჭირო. კარგად.